მოგესალმებით საზოგადოებრივი რადიო რჩებათ ალღაზე FM-ის 2.4 პირდაპირ ეთერის რეჟიმში რა თქმა უნდა და ვიწყებთ პროექტს სახელწოდებით ხაზის რადიო. სამშაბათი დღე გახლავთ და როგორც ყოველ სამშაბათს კაპიტონ ლალი სეთურიძესთან ერთად ვუძღვები ამ გადაცემას დილომშვიდობის გავუწევთ. მოგესალმებით ჩემს მსმენელს ეკავარ ტალახაძემ და მოგიწოდებთ როგორც ყოველთვის უახლოესი 45 წუთი დარჩით ალღაზე FM-ის 2.4. ყოველთვის ასე მიწევს ხოლმე ამ გადაცემის წარდგენა, მაგრამ ვიდრე სტუმრებს წარგიდგენდეთ მართლაც გამორჩეული იქნება ჩვენი დღევანდელი შეხვედრა, მით უფრო იმ ადამიანებისთვის, ვისთვისაც ძვირფასია ქართული კვალი ჩვენი ქვეყნის ფარგლებს მიღმა. მე მინდა განსაკუთრებულად მიაქციოთ ყურადღება ჩვენი გადაცემის პირველივე მუსიკალურ ნომერს და ესეთი გაწაფული ყური ჩვენი მსმენელისა ადვილად მიხვდება თუ რომელ კუთხეზე და რაზე გვექნება დღეს ჩვენ აქ საუბარი. ამდენად იყავით ჩვენთან ერთად, ნებისმიერ დროს როცა კი სურვილი გაგიჩნდება, შეგიძლიათ დაგვირეკოთ ტელეფონის ნომრებზე 249192 ან 249292 და გარდა ამისა კიდევ ერთხელ მიგანიშნებთ, რომ ჩვენი გადაცემების ყურება შესაძლებელია, თუ კი რა თქმა უნდა ეწევით საიტს radio1.gr. ხაზის რადიო სამშაბათი ფესვები და ფრთები, ესაა ტრადიციით ბუზებული ორი განძი, რომლებიც შეგვიძლია გადავცეთ მომავალ თაობას. ლალი სეთურიძე ახმაროს მთაზე დაუთოვია და შეყვარებული შირიმე სხვას უთმოვნია. ანუ ახლა ზუსტად ის სიტუაცია, როდესაც შემიძლია მე თქვენ რესპონდენტად გიგულოთ აქ და არა გადაცემის წამყვანად, იმიტომ რომ ჩვენ არა თუ მარტო ჟურნალისტებს, მთელ საქართველოს კარგად გვახსოვს, როგორ გამოჩნდა, ჩვენთვის გამოჩნდა ბაიარ შაჰინი მაჭახელის ხეობიდან, ხომ, ქართული მომღერალი, და ეს იყო დამსახურება სწორედ იმ ფესტივალისა, რომელიც თავის დროზე დაიწყო, აგერ უკვე რამდენი წელია ჩვენებურებმა დაამკვიდრეს. ძალიან საინტერესო ფესტივალი იყო ჩვენ ნებურები, შეიძლება როცა ლომის წილი შეიტანეს იმის, რომ დღეს უკვე გაიხსნა კარი და ერთმანეთის ხელოვნებას ეცნობიან და ჩვენ დღეს გვექნება მართლა ძალიან ძველ ტრადიციულ ხელოვნებას, თუმცა ეს სიმღერა ამის მაგალითად არ გამოდგება, იმიტომ რომ ეს მართლა ძველი სიმღერა, სხვანაირად ღეროდნენ მაჭახის ხეობაში, მაგრამ ეს გათანამედროვე ვარიანტია, მაგრამ მაინც ამ ერთეულ სიტყვა გვინდა და გვეთქვა, მთავარია მათ იმღერონ, აღარ ვარ შეინახონ, შეინახონ და თუმცა არსებობს, აი ზუსტად მაჭახლის ხეობაში ჩვენ ყავდა კიდე რაც ის მოხუცები ადრე გადაცემაში, მართლაც დაკონსერვებული ფოლკლორი, რომელიც საუკუნეებს ითვლის, რომელიც არ შეხები არაფერი მას, რომ წოდა თანამედროვე აშღერებულიყო, ან აკადემიური ხასიათი მიიღო, და აი დღეს ჩვენ კიდე გვექნება საუბარი მართლა წინ ფასდაუდებულ საქმეზე, რომელიც განახორციელა ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრმა. ეს ისინი ჩავიდნენ იმ რეგიონში, რომელიც მანამდე არ ყოფილა ათვისებული, აქეთ ჩვენ მაჭახელას და კი ესენი კი ართვინის ხეობაში, კი რა თქმა უნდა ძალიან ბევრი საექსპედიციო ღონისძიება განხორციელდა, მაგრამ ამ ხეობაში მაინც და მაინც არა, და დღეს აქეთ ჩვენი სტუმრები გახლავთ ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის ხელმძღვანელი გიორგი დონაძე, ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის ქორეოგრაფიული მიმართულების ხელმძღვანელი ბატონი უჩათვალიშვილი და ისინი მოგვიყვებიან
როგორ დაიგეგმა, როგორ განხორციელდა და რა ჩამოიტანეს იქით და რა მასალები? გამარჯობა. მოგესალმებით. მოგესალმებით, მოგესალმებით. გიორგი, ჩვენ ხშირად საუბრობთ ხოლმე ამ გადაცემის ფარგლებშიც არაერთხელ გქონია საშუალება, რომ იგივე ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის არქივზე გვესაუბრა იმართლაც უნიკალურ საგანძურზე, რომელიც არის თქვენთან რეალურად. ახლა რადგან თურქეთზე საუბრობთ, ბუნებრივია ალბათ უნდა ვიკითხოთ, რომ ამ ნიშნით რა გქონდა ჩვენ და შესაბამისად რატომ ხდება ხოლმე აუცილებელი? თითქოს არ არის ამ ბევრი, ხო, თითქოს შეიძლება 1-2-3 ექსპედიციაში ყველაფერი ამოწურო, მაგრამ არ მიდიხარ და ყოველთვის ხდება რაღაც ახალი განსაკუთრებული გამორჩევა. ეს სიამაყეს საგანი. მართლა ბევრნი არიან ჯერ ერთი ეგეთ. არა, გულისხმობ შედარებით. რაც შეეხება ამ მიმართულებით თურქეთის თურქეთში ფოლკლორის ცენტრი, მე მგონი ბოლო მერას თქვა თვალსვალიანებ ჩვენ ფოლკლორულ მოძრაობას და თქვა მოღვაწეობას ზოგადად საქართველოში არ მახსოვს, რომ ყოფილიყოს ეს ექსპედიცია. არის პირველი ექსპედიცია და მნიშვნელოვანი და არა ბოლო, იმიტომ რომ ხა იმდენი ქართველი ცხოვრობს, მე მგონი საქართველოში არ ცხოვრობს, რადგან 3 მილიონობით ქართველია, სოფლებია ქართული. ხა ჩვენ ერთ კვირაში, რა თქმა უნდა, ამის მიასეცაც ვერ ამოწურავდა, ვერ გაეცნობი, რაც შეიძლება იქ მასალა ინახოს. და ჩვენ ძალიან საინტერესო ადგილებში ვიყავით. ეს არის ინეგოლი, ქალაქი, სადაც ძალიან მაგარი ქართველები ცხოვრობენ, სადაც ინარჩუნებენ უნიკალურად ტრადიციებს, ყოველწლიურად ფესტივალებს ატარებენ. ამ ფესტივალში ძალიან ბევრი ქართველი იღებს მონაწილეობას და აქვს ძალიან მეგობრული და ისეთი საუკეთესო დამოკიდებულება თავიანთ, თქვათ, ქართველებთან, რომელიც ისინი უძახიან იქ მემლეკეთელებს. ჩვენ ვიყავით ასევე ორ ქალაქში, გოლჯუკი და ჰენდეკი, სადაც არ არის ისეთი, თქვათ, ძაფრი სიტუაცია ამ მიმართულებით, რომ აი ქართული არის, თუნდაც თქო, რომ არის საზოგადოებები ქართული, ასავლიან ბავშვებს ქართულ ცეკვას, შეძლების დაგვარად და ინახავენ ქართულ ენას. ეხლა ეს ზოგადად სურათისთვის თქვი ორი სიტყვით, არის უნიკალური ხალხი, უნიკალური მასალა ჩავიწერეთ ბატონ უჩასთან და ბატონ აზროელ ქომაიშვილთან ერთად. შევხვდით ისეთ უხუცესებს და ისეთ ხალხს, რომლებიც ძალიან საინტერესო ამბებს გვიყვებოდნენ, ძალიან საინტერესო მასალა დავაგროვეთ ჩვენი ქვეყნისთვის, ზოგადად ჩვენი მომავალი ურთიერთობებისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და როგორც წერა მოხსენე, ეს არ არის პირველი და თქო ამას ძალიან ბევრი ექსპედიცია. ფაქტობრივად ჩატარდა კომპლექსური ექსპედიცია და მსმენელი ყავჭა სატელეფონო ხაზზე მოსმენოთ. ალო, გამარჯობა. გამარჯობა. დამშვიდობის ამ მოგესალმებით, პატივისცემით. განსაკუთრებით მე ასეთი თხოვნაც ამაქვს, წინადადებაც ამაქვს და ამავე დროს არის ეს ძალიან გულისტკივილიანი ამბავი. კერძოდ რაშია საქმე. ქართული ხალხური სიმღერები 30-იან წლებისას თავი რომ დავანებოთ ჩანაწერებს, განსაკუთრებით 50-იან წლების ბოლოს, 60-იან წლებში საქართველოს რაიონული თვითშემოქმედებითი ანსამბლების, ეხლა ხელმძღვანელებს მიარ ჩამოთვლი, მაგრამ რაიონებს კი ჩამოთვლი სენაკს, ოჯოიზმას, რა ქვია, ოზურგეთს, ფოთოს, ახმეტის რაიონს, ყაზბეგის რაიონს, მაშინ როგორც ერქვა ჩვენ ბატონო დუშეთის რაიონს და ახაციხის და ბორჯომის და ასე შემდეგ. ეს ჩანაწერი, ქართული ხალხური სიმღერები, ეს არასრულისია, ვთქვი მე, არის საერთოდ რადიოში, ეს არის მაუთქვეში რაღაც ამოდებული, მე მხედველობაში არ ამაქვს რა საკურველია საკოლმეურნეო სიმღერები. თუმცა იმ სიმღერათა, ესე იგი მელოდიები არის ძალიან შესანიშნავი, თუნდაც იმ პარტიაზე ნამღერი, თუნდაც ქალბაჟის გასაუბრებებში, ხა მე ამას ყველას ვერ ჩამოგიწვით, მაგრამ რატომღაც
საქართველოს რადიოს პირველ საზოგადოებრივ არხზე დღე-დღე გამოშვებით, ნუ ორ დღეში ერთხელ, სამ დღეში ერთხელ, აი მეორდება იგივე სიმღერები, დილის 6 საათზე, 3-4, 5 სიმღერაც არ არის, მაგრამ მეორდება ასევე საღამო საათებში, მეორდება იგივე ესე, ყოველ დღე კი არ მეორდება, წინა გადის და ტრიალებს ერთდეგივე. არა და დიდებული სიმღერები არ მინდა ხა ხელმძღვანელები ჩამოთვალო, თუ ეს აკრძალულია, თუ ეს აბუდადებულია, თუ დაკარგულია, აი ამის შესახებ ძალიან გთხოვთ, მიაქციოთ ამას ყურადღება, რომ ისეთი დიდებული სიმღერები ანზორ კავსაძეს ანსამბლს რო ქონდა, ერთ სიმღერას თუ გაიგონებ კაცი, თუ გაუშვეს, არ ვიცი ისიც შემთხვევით თუ რაღაცნაირად, და ეს ის რა ქვია მაუს ფეშარი ესენია. გვესმის ბატონო თქვენი გულისკივილი და ერთგვარად. მე ერთი წუთით მე ძალიან ვთხოვთ, მიეცეს ამას ყურადღება. დიახ. დიდი მადლობა. პირიქით, თქვენი ძალიან საქმიანი ზარი იყო და ჩვენ ამას გავითვალისწინებთ, ბატონო, აუცილებლად გავითვალისწინებთ. ჩვენ კი ვცდილობთ, რომ ყველას არავინ არ დაჩაგრო და ყველა წამოწიო და ნუ ალბათ ჩვენს გარდა ჩემი კოლეგებიც ამას გაითვალისწინებენ და მაგხარვე შევავსებ. დიდი მადლობა ზარისთვის. და ესეც რომ არ იყოს გავტონვალი, ერთგვარად ვისიც უნდა აღინიშნოს სამართლიანობისთვის, რომ პროექტი ხაზის რადიო სწორედ ამ მიზნით შეიქმნა და ჩვენ პერიოდულად რასაც თქვენ გულისხმობთ ესე მაუთქვეშ ამოდებულს გამობამზეურებთ ხოლმე და თუ თქვენთვის ესეც არ არის საკმარისი, მე მესმის, რომ თქვენ კიდევ ბევრი გინდათ, მაგრამ ერთი გადაცემის პარალელში უყურებთ ეს კეთება. გავიგე ბატონია, მოსრო ერთი გით რომ მიდის რაღაც სიმღერები ხალხის სიმღერები, იქ იყოს კიდე გაშხერებული ეს. კი ბატონო, ჩვენ შევეცდებით რომ ეს გამოვასწორო, დიდი მადლობა. დავბრუნდეთ ახლა ისევ თურქეთში და გიორგი ერთგვარად გადაცემს დასაწყისში რომ ბახსენეთ აბდულალისაც გულზე მოხდა ბევრნი არიან, ნამდვილად ბევრნი არიან, ოკი, იგივე გამახსენდა ფერეინელი ქართველებიც, რომლებსაც ჩვენ ვუმადლით, მართლა გულწრფელად ვუმადლით იმის გამო, რომ ქართულიც ასე შესანიშნავად შეინახეს და კულტურაც, მაგრამ აი ეს მინდა ვიკითხო გიორგი, თქვენ კი ბრძანეთ სკოლებში ქართულს ასწავლიან ბავშვებს, ინახავენ თავის ტრადიციას სკოლებში? ხო, აი ეს სკოლები, სკოლებია, საკვირაო სკოლები სპეციალური, მაგრამ აი ჩვენ საქართველოშიც ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე, რომ უკვე აღარ არიან ის უხუცესები, აღარ არის ის მარაგი, ოქროს მარაგი, რაც გვინდა ჩვენ რეალურად ქონდეს. ამნიშნით რამდგომარეობა თურქეთში ნელ-ნელა გადმოდის თაობებზე ეს კულტურა, თუ მაინც კიდევ ერთი ზარი გვაქვს და გაგრძელოს ეს დიაგისმენტ. გამარჯობათ, მოგესალმებით. გვიან ჩავერთი, მაგრამ ვიცი რა ზეა საუბარი. ერთი თხოვნა მაქვს, ესე იგი ჩუკულოლუა, ალბათ ეს სახელი ბევრზე მიანიშნებს. დიახ, და ეს პიროვნება თავისთავად აფხაზეთში, სამგებლოში, საქართველოში თანაც აღმოჩნდა. ეხლა ვერსია არის ერთი, რომ მან მონაწილეობა მიიღო 1821 წელს 17 მარტს, როცა მიდიოდა ბრძოლები ბათუმში, ბათუმის განთავისუფლებაში, ხალხი ჩამოიყვანა. დიახ, დიახ, იყო. როგორც მაჩაბელმა, გაქვს წარმოდგენილი რა თემაზე ვსაუბრობ? ჩვენ ქონდა ეს გადაცემა, მისი შვილიშვილი ყავდა მოყვანილი და ჩვენ არაერთხელ მიუბრუნდებით ამ საქმეს. ოკუაზე იყო. დიახ, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, მისი შვილიშვილი ყავდა ზუსტად. გადაცემა თუ შეა. კი ბატონო. ჩვენ გავითვალისწინებთ თქვენ თხოვნაზე, კიდევ მიუბრუნდებით, იმიტომ რომ ზუკულოლუას თემა ამოუწურავია. გაიმიოროთ და რო საქმე. კი ბატონო. სიამონე. ბატონო, მეტი კონკრეტიკი შემიძლია გითხრათ? 2014 წლის 3 დეკემბერი იყო, როდესაც სწორედ რომ ხაზის რადიოს სტუმრობდნენ ზუკულოლუა შვილიშვილები ალექსანდრე და მარიამი, ასე რომ ჩვენ კიდევ შეგვიძლია მიუბრუნდეთ ამ თემას. ჩვენ ეს მართლაც როგორც თქვი, ეს ამოუწურავი თემა და ბატონო, გისმეთ, აი როგორ გადმოდის ახალგაზრდებში აი ეს კულტურა? ძალიან საინტერესო შეკითხვა არის და მინდა გითხრათ, რომ აი ამ მოძრაობას დიდი რამდენიმე წელი ავადევნებ, თვალყურს და ვიღებ ფესტივალებში მონაწილეობას. აი 2 წლის წინ ანსამბლ ოქოთი იყავი მე იქ და გრან-პრის დავიმსახურეთ, შემდეგ საპატიო სტუმრებად მეორე წელია გვიწვევენ, მაგრამ რატომღაც აი პოლიტიკური მდგომარეობის გამო ეს ფესტივალები არ ჩატარდა. და ქართველები, რომლებიც იქ ცხოვრობენ,
ესე იგი ამათ განსაკუთრებულად აქვთ ესე იგი გაღვივებული ის პატრიოტული გრძნობა და სიყვარული ჩვენს მიმართ, ვინც აქეთ მეორე მხარეს ვართ და ყველაფერი მისთვის საინტერესოა. ისე გვადევნებენ თვალს, აი ჩვენს მიხვრა მოხვრა საუბარს, მანერას, ყველანაირად გიგვიდებიან. ბანოჩა, აშემილი არა ვთქვა, ეს პირველად რო ჩატარდა ჩვენებურების ფესტივალი თურქეთში, აი ინეგოლის ანსამბლი გამოიყვანეს, ეს იყო საოცრად დაბალი დონის ანსამბლი. შემდეგ მიიწვიეს მათ ქუთაისთან ჩავიდა ეს კოჩა ბესო ბუხაიძე და შედარება არ იყო უკვე მეორე მესამე ფესტივალზე სხვა მხარეა ჩვენის სულ. და გარდა ამისა, თქვენ მინდა სწორედ მოგმართოთ, აი ალბათ თქვენ შეესწრები ხართ მაგას, როცა კი მთავრდებოდა ფესტივალი, ადიოდნენ სცენაზე თვითონ ადგილობრივი მოსახლეობა და რაღაცა სულ სხვანაირად ცეკვავდნენ, იგივე ხორუმი იყო თუ რაჭარული ჩვენ რო ჩვენი გაგებით, ნუ იმათ ასეთი შეინახეს თქვენ. ასეთი შემთხვევა ჩვენს ჰქონდა, აი მაგალითად რამდენიმე წლის წინ ჩვენ გრან-პრი ავიღეთ ბურსას ფესტივალზე და ინეგოლის ქართველები იქ ძალიან ბევრია ეს ხალხი და ამოვიდნენ სცენაზე, რომ დამთავრდა გრან-პრი, გადმოვხვდნენ და სიამაყის გრძნობით ისეთი გახარებული იყვნენ, ჩვენზე უფრო უხაროდათ იმათ და ეს მეორე კონცერტი ალბათ თვითონ ჩაატარეს სცენაზე და მუხლებზე ეცემოდნენ ყოველგვარი სამუხლეების გარეშე და გადაღებულიც გვაქვს ეს ჩვენ და შემდეგ თვითონ სათვისტომოში მიგვიწვიეს. ძალიან კარგი ადამიანია, ჩვენთვის ყველაზე სათვისტომოსი პიროვნება ბატონი მამია დუმბაძე ხელმძღვანელობდა მაშინ და ეხლაც ფაქტობრივად და ძალიან დიდი პატივი ქცეს. ესე იგი ტრადიციურად გადმოდის ეს და მე მინდა ვთქვა, რომ ისეთი ცეკვები ვნახეთ ჩვენ მაშინაც და ეხლაც აი ამ ექსპედიციამ ისეთი ცეკვები გვაჩვენა, რომ ჩვენთან ეს არ სრულდება. არ სრულდება. მე მაგალითებით შემიძლია ვთქვა, ეხლა ჩვენი ჯგუფი ბატონი ანზორის ხელმძღვანელობით, ბატონი გიორგის ხელმძღვანელობით ძალიან ისე საინტერესოდ მუშაობდა და მაგალითად ქართული ქორეოგრაფიისათვის მე უშუალოდ ეხლა მუსიკაზე არ დავიწყებ საუბარს, იმიტომ რომ არ კომპეტენტური ვარ და მეთომეთეს აი ამ ადამიანების გვერდით და უშუალოდ ეს ფერხულების ხო არა მარტო ცეკვა არის, სიმღერასთან ერთად არის და სინკრეტულიც არის ეს, ხო? ავიღოთ ერთი მაგალითი. ჯილველო სუნვეძახი ფერ. ეს არის საფერხულო ცეკვა. დღეს ქართულ ქორეოგრაფიაში ეს ჩვეულებრივ ცეკვად გავრცელდა. ანუ ჩვეულებრივი განდაგანას ნაწილი გახდა. არ არის სწორი მიმართულება. ეს არის ფერხული, ეს არის ესეთი საინტერესო ფორმის ცეკვა, თავისი სტრუქტურით და ასე შემდეგ და უნდა იყოს და პირიქით ეს საფერხულო ცეკვები აჭარული ქორეოგრაფიიდან ამოვიდა და რაღაც ესე იგი აი ელემენტების სახით არსებობს ეს უკვე. არ არის ხო არა გაქვთ ცდელობა რომ აღადგინოთ ასეთ როგორც. რა თქმა უნდა, როგორც კი ეს საშუალება გვექნება პირველივე შესაძლებლობებიდან ამას აღვადგენთ. შემდეგი ჩვენ გვაქვს რაღაცა ერთ-ერთი გავრცელებული ხორუმის, აი გადახვეულ ხორუმს ვეძახით ჩვენ მას. აქ ნახეთ გადახვეული ხორუმის ძალიან ბევრი ვარიანტები, აი თავისი კუთხური, თავისებურებებით. როგორც მაგალითად აი აჭარულ ფოლკლორში არის ხეხაძირული, ცხმორისის ხორუმი, ქედის გადახვეული და შვახევის და ასე შემდეგ, აი აქაც არის ეს შემონახული ვარიანტულობა და ეს რა თქმა უნდა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ტერმინებს თუ მივაქცევთ ყურადღებას, მაგალითად გადახვეულ ხორუმს იქ კიდე ძახიან გიორგი გადაქცევოს, ხო? მაგრამ კიდე მესამე სახელი ტიკვა. გიორგი, თან სიმღერაცა, ესე იგი აქ თქვენ მიაგზეთ ყურადღება, რომ სიმღერა და ცეკვა სრულდება სულ უნდა ერთად, ხო ასეა, ხო? ჩვენ აქ ჩანაწერიც ჩვენი წყალობით გვაქვს. სვანეთშია შემორჩენილი სიმღერასთან ერთად, საქართველოს აჭარულ ვარიანტებში თქვა თინი იქ შემოენახეს. და პირდაპირ იმ ჯირილოზე თქვის არ არის ეს ცეკვა, ეს არის ფერხული, საფერხულო ცეკვა. კიდე ესეთი რამდენიმე იყო იქ.
რამდენიმე საინტერესო ნიმუშები ჩვენ დაფიქსირებული. მოდით ახლა ჩვენს რეჟისორს ვთხოვოთ დაუკავშირდეს ბატონ ანზორ ერქომაიშვილს, მანამდე კი მსმენელს შევახსენოთ, რომ ვართ პირდაპირ ეთერში ტალღაზე FM 102.4 და ახლა მინდა განსაკუთრებულად მოეხმოთ თქვენი ყურადღება ხაზმგასმით, რომ ვამბობ ხოლმე ჩვენი გადაცემების ყურებად შესაძლებელია თქო, თუ კი შეხვალთ საიტზე რადიო 1 წერტილიჯი. ახლა ჩვენ ამ ექსპედიციის ერთ პატარა ფრაგმენტ შემოგთავაზებთ, სადაც როგორც საფერხულო ისე სასიმღერო პატარ-პატარა ფრაგმენტებია შემოთავაზებული და შემდეგ უკვე გავესაუბროთ ბატონო. ახლა ჩანაწერი ისეთი ხარისხიანი არ იქნება, ალბათ მოგვიტევებს ჩვენი მსმენელი, მე რაც დამუშავდა ალბათ გიორგი ხბატონი უჩახო ჩანაწერები და უფრო სრულ სახით მივაწვდეთ კიდე მომავალში. ზუსტადი შემთხვევა, როცა მსმენელი ოდნავ დაგვეჭაგრა, მაგრამ მაინც მუსიკალური კულტურის თვალსაზრისითაც ისმოდა, რომ აი გიორგი მბრძანა ახლა კადრში დაინახა, ახლა დაიწყესო ჭიბონის შესწავლა, როგორც ინსტრუმენტის დაკარგული გუნდათ გიორგი? კი, ეს კითხვა დავსვი ჩვენ ხა, ეს რასაც გარმონებზე, გარმონებზე თქვა, უბრალოდ ეს ყველაფერი ჭიბონის მელოდიებია. ეს კითხვებიც დავუსვა ბატონ ანზორ, მაგრამ იგი კითხა, აძძველები უკრავდნენ, მაგრამ ჩვენ და ამა დაავზეს ადვილია უფრო გარმონი და ეხა დაიწყეს აღდგენა ჩაავდაკიდან ინსტრუმენტები და ახალგაზრდები სწავლობენ. აი ჩვენ უკვე გვაქვს საშუალება ბატონ ანზორს მივესალმოთ. მოგესალმებით ბატონ ანზორ. ალო, გესმით ჩვენი ხმა? დიახ. ბატონ ანზორ, ახლა ჩვენ ვუყურებდით აი ამ ექსპედიციის ფრაგმენტს ვიდეო ჩანაწერის სახით და რომელიც დასრულდა ესეთი გუდასტვირზე შესრულებით, პატარა ფრაგმენტი იყო მუსიკალური და გიორგი მგვითხრა დონაძე, მაი ბატონი ანზორიც დაინტერესდაო, ყველა ეს მელოდია, რასაც ეს ადამიანები უკრავენ გარმონზე, იყო რეალურად საჭიბონე და საგუდასტვირე რეპერტუარიდან. ეს არის სულ ერთი პაწაწინა ფრაგმენტი იმ ექსპედიციის ინტერესებიდან გამომდინარე, რაც რეალურად ჩამოიტანეთ თქვენ თურქეთიდან, ხომ? ჯერ საერთოდაც ამ ექსპედიციის მნიშვნელობაზე მინდა დაგეკითხოთ, იმიტომ რომ გიორგიც ამბობდა, რომ მე არ მახსოვს ასეთი მასშტაბის საექსპედიციო გასვლა საქართველოდან თურქეთში. ამიტომ თქვენი შეფასება საინტერესოა ამ ნიშნით. ჩემი აზრით, მეტად მნიშვნელოვანი ექსპედიცია იყო. ეს იყო ექსპედიცია, რომელიც ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრმა მოაწყო, ბატონ გიორგი დონაძე იყო,
უჩადვალიშვილი და მე გახდი უჩადვალიშვილი მოგეხსენებათ ქორეოგრაფი გახდავთ ახლავთ მაღალი რანგის პროფესიონალი ამიტომ ჩვენ გვინდოდა მოგვესინჯა პირველად აი რა დარჩა ამ ოლქში სადაც ჩვენ მოიარეთ ძველი ტრადიციებიდან და რისი ჩამოტანა შეიძლება რისი დაფიქსირება შეიძლება ერთად აბსოლუტებოდით ისეთი მრავალფეროვანი მასალა მოვიძიეთ, მოიპოვეთ, მოისმინეთ. ეს იყო მართლაც არაჩვეულებრივად შემონახული ტრადიციები, რომელიც ჩვენმა თანამემამულეებმა, მათმა წინაპრებმა მოიტანეს და დღეს აგრძელებენ, მაგრამ სამ ჩვენ და სამწუხაროდ ისე როგორც ჩვენთან, მათაც აქვთ ეს პრობლემა, რომ სოფლებიდან იწლება ახალგაზრდობა ძირითადად ქალაქში მოდიან და ტრადიციები ძირითადად შემონახულია მოხუცების და საშუალო ასაკის პიროვნებების მიერ. ამას ემატება ისიც, რომ ქართული ენა, რომელიც ასე მართლა სიმწრით შემოინახეს, თუ შეიძლება ასე ითქვას, მალე გადაგვარდება, გადაშენდება იმის გამო, რომ ახალგაზრდობას აღარ უწევს სოფელთან ურთიერთობა, ძირითადად ქალაქის სკოლებში სწავლობენ და თუ სოფლის სკოლებში სწავლობენ, იქაც საშუალებებია თურქულათზე სწავლება. მაგრამ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კანონი მიიღო თურქეთის მთავრობამ. იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენი ურთიერთობა ამ ორი ქვეყნის ურთიერთობა ძალიან თბილად არის, ამ პერიოდში არაჩვეულებრივი სიტყვები გამოიხატება ორივე მხრიდან, თურქეთის მთავრობამ გამოსცა კანონი, სადაც ნათქვამია, რომ თუ სკოლაში დაუშვათ 25 ბავშვი შეიკრიბება, რომელსაც აინტერესებს ქართული ენის შესწავლა, ამ სკოლაში იხსნება ქართული განყოფილება. მაგრამ სამწუხაროდ არაინტერესებს პატარა ბავშვებს, იმიტომ რომ მათ უჭირთ ქართული ენის შესწავლა, არ იციან მშობლებმა, უკვე პერიოდი დადგა, რომ წინაპრები ნელ-ნელა მიდიან, ოჯახში კიდე ნაკლებად ისმენ ესმის ბავშვებს ქართული საუბარი. ამიტომ ჩვენ ფიქრობ და ვიფიქრეთ ამ ექსპედიციის მონაწილეებმა, რომ როგორმე თუ შეიძლება იმისთვის, რომ ბავშვები დავაინტერესოთ, რომ ქართული შეისწავლონ, საჭირო ამ სკოლებში ვასწავლოთ ქართული ცეკვა პირველ რიგში და სიმღერა. იმიტომ რომ ეს ძალიან აინტერესებს იქაურ მშობლებსაც, ოჯახებსაც, ბავშვებს განსაკუთრებით ცეკვა ყველას უნდა და თუ ცეკვაზე იმის ხათრით, რომ ქართულ ცეკვას და სიმღერას ისწავლიან ამ სკოლაში 25 ბავშვი ან მეტი, 9-ია უფრო მეტი იქნება, მოგროვდება, მაშინ ქართული განყოფილებაც გაიხსნება და ქართული ენა, რომელიც ასე შემოინახეს მათმა წინაპრებმა, გადარჩება, მივიცხება. მე ფიქრობ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და უნდა დადგეს აქ, ვისაც ხელისუფლება უნდა დაგვეხმაროს ამ საქმეში, ჩვენ სპეციალურად მოამზადეთ პროგრამებს და თუ ამ კურსით გაგრძელდება, აქედან საერთაშორისო ჩვენ გვყავს ძალიან კარგი სპეციალისტები, ფოლკლორის ცენტრი გვირდება, რომ გაუშვებს იქ, ესე იგი გამოჩენილ სპეციალისტებს, რომელსაც კარგად შეუძლიათ ქართული ცეკვა ასწავლონ, ქართული სიმღერა ასწავლონ და ამ შემთხვევაში მოგროვდება ის რაოდენობა ბავშვების, ასობით და ათასობით, რომლებიც გააგრძელებენ ამ სამუყარ ტრადიციას და ქართული ენა არ დაიკარგება ჩვენს მოძმე ქართველებში, რომლებიც დღეს თურქეთის ტერიტორიაზე ცხოვრობენ, თურქეთში ცხოვრობენ. ამიტომ ვფიქრობ, რომ ამის გულთან მისატანია ჩვენი ხელმძღვანელობის მიერ და ეს პროგრამა თუ გაგრძელდება და გაკეთდება, მე ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ანძორ, მე ვიცი რომ ეს ზუსტად ის პერიოდია, როდესაც თქვენ რეპეტიციები გაქვთ და მადლობას მოგახსენებთ, რომ იყავით ამდილი ჩვენთან ერთად და მეც აღარ მოგაგცდენთ დროებით დაგემშვიდობით. აი რაც შეეხება ხა ქართული ენას, ცოტ გამახსენდა ბატონო, ცოტ თქვენ მოგვარტოთ, იმიტომ როცა ვნახეთ რომ უკვე კარგი ცეკვის ანსამბლი ჩამოყალიბდა ფესო ბუხაიძის მიერ, იქ არა მარტო ქართველები, თურქებიც მივიდნენ სათაშორის და უკვე აი შევხვდით ისეთ ბავშვებს, რომ მას დაინტერესა ქართული ენის სწავლა უნდოდა და რაღაც სიტყვებს ამოდნენ და ის კი რა თურქები სწავლდნენ მათგან ქართულ სიტყვებს. მე თვითონ შევსწრები ვარ ამას ერთ-ერთ ფესტივალზე იყო ასეთი. მოგახსენებთ, რამდენიმე წლის წინ, ესე იგი, კულტურის სამინისტრომ განახორციელა პროექტი და რამდენიმე სპეციალისტი გაგზავნა თურქეთში სამუშაოდ ქართული ცეკვის სწავლების კუთხით. და აქედან თბილისის თეატრალური უნივერსიტეტის კათედრის წევრები გახდათ და ისევ კურს დამთავრებულები პროფესიონალი ქორეოგრაფები და ერთი წელი, ორი წელი ამათმა იმუშავეს იქ. ეხლა შემდეგ პროექტი დამთავრდა და ეს პროექტი არ გრძელდება.
ეხლა ჩვენ ერთ-ერთ ქალაქში, როდესაც ხდება საუბარი, ანსამბლი ფაქტობრივად არ არსებობს, კოსტიუმები შეკერილია და ეთხოვენ დახმარებას და ქორეოგრაფის გაგზავნას. ანუ ორმხრივი თანამშრომლობა უნდა იყოს, გარკვეულ თანხას ისინი გაიღებენ, რა თქმა უნდა, და თუკი ჩვენ აქედან დავეხმარებით, აი ეს საქმე ისევ წამოიწევს წინაპლანზე და უფრო თუ ძალიან დიდი სიყვარული და გულისყვეთით არიან, რომ ესე იგი რატომღაც ეს პროექტი არ ჩავარდეს. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, არა მარტო ერთ მხარეში და ერთ კუთხეში, აი მთელი თურქეთში, სადაც ჩვენი ქართველობა არის. ძალიან ძალიან დაინტერესებული ხარ. გიორგი, აი რა შეიძლება ეხა თქვენ ბატონო კუჩა, ბატონო კუჩა მელაპარაკა ქორეოგრაფიაზე და აი პირველად თუ გახსოვს პირველი ფესტივალი რო ჩატარდა და აქ რო ჩამოდნენ მოხუცები მაჭახლის ხეობიდან. იმა ძალიან საინტერესო ნიმუშები შემოგთავაზეთ. მე მახსოვს კიდევაც რომ ერთ-ერთი ამბობდა რომ ჩვენ ხასან ბეგურასაც ღეროთ, მაგრამ დაკვდნენ ისინი, ასეთი ტერმინი ხმარეს. აი ეხლაც იქ თუ წააწყდით ესეთივე საინტერესო ნიმუშებს, აი წმინდა ფოლკლორის სიმღერის თემა. სამწუხაროდ სიმღერა უფრო ნაკლებად არის, ესე ვთქვათ, შემოჩენილი ქორეოგრაფიის ნიმუშები, თუმცა ეს ქორეოგრაფიულ ნიმუშებთან ერთად სიმღერაც, რაც ვთქვათ, აი ფერხულებში გამოიყენებული ის მუსიკალური მასალა შემოჩენილია. საქორწილო სიმღერებზე ვკითხეთ და იყო ისეთ ცეკვასთან თამდები სიმღერების გამოთქო რამოდენიმე ადამიანი შეუკრი, რომელიც აი ერთი დღე მასალულა თქვენს გამოგითხავ თუ ლექსო და თურქულად ვაზროვნებ, მეორე ერთი დღე დავაცადეთ და მეორე დღეს მივედით და გამოგითხავ ჩვენს ხოთაშო დაწერილიც მოიტანა წამოვიდეთ ჩვენ. არიან ესეთი ბუნებრივად ცოცხალი ესე იგი იმპროვიზატორები, მელექსეები, რომლებიც არ, მაგრამ ეს არის ყველაფერი სიმღერასთან და ქორეოგრაფიასთან დაკავშირებული. აი სიმღერა თუ შენარჩუნებულია მრავალხმიანობა, თუ როგორც იქ თურქული გავლენა ერთხმიანობაში. აა მრავალხმიანობა იმდენად არ შენარჩუნებული, რამდენადაც თქვა ეხლა თუ გურულ მრავალხმიანობას შევადარებთ, მაგრამ შებანება მაისტროს აზროვნება მრავალხმიანობრია, რა თქმა უნდა, აზროვნება გან არის ერთხმიანი, არის სრულიად მრავალხმიანობა. უბრალოდ ეხლა როგორ გითხრათ, იქ ხო დამწერლობა და ისე მინდა ეხა საუბრობენ ვისასურველია და ჩვენ აი ამ სკოლებში რო საუბრობთ, ჩვენ ნახეთ რამოდენიმე ანსამბლი ბავშვებიც ეკვავენ, აქედან ჩასულია მასალულები, ეს ნამეს ნასწავლს ეკვებს, მაგრამ არიციან ასეთი ა სიტყვის მითმა ლაპარაკით ვერ საუბრობ, ვერ ლაპარაკობენ ქართულად. ეხა ეს ძველები ლაპარაკობენ, თქვა ძველ ცეკვავენ, ღერიან ძველ ცეკვებს და ინახავენ ძველ ტრადიციებს, ახალგაზრდები უფრო იჩაგნებიან, როგორც ჩვენ სოფლიოში. ჩვენ თუ არ ვიღონეთ ეხა ის რომ აქედან რაღაცა მარტივი პროგრამა სიმღერის და ცეკვის არ გაუშვით და იქ არ დავამკვიდრეს სიმღერით, უფრო ადვილად ისწავლიან ქართულ ენასაც. ხა აი მარტივი სწავლა ცოტა რთულია, ქართული გრამატიკა თქვა და ესე შეიძლება ბევრ მარცის უროს, მაგრამ სიმღერით რომ მიაწოდებ, ცეკვით რომ მიაწოდებ, ეს შენარჩუნდება. ეს ვიღაცა კიდე გიორგი ყურადღებას მეც რომ შევხვდი ვარ და თქვენ ალბათ ისაუბრეთ მაგაზე, ისეთი ძველი ქართულია შენარჩუნებული, ჩვენ ხარ ჩვენთან ბევრი ბარბარიზმები შემოიჭრა და ძალიან ასეთი აღარ ვლაპარაკობთ ისეთ ქართულს, იმათ აქვს ძალიან ძველი ნამდვილი ქართულის. ჩვენ გვიჩნევს თქვენ რუსულად ლაპარაკობთ ჩვენ ქართულად. ხო ესე გამოგყვეთ რამე სიტყვები ისეთი უცხო იყო თქვენ ძუნებრივია, ბევრი იქნებოდა და სამას ხსოვრებლადაც ძნელია. ამ შემთხვევაში ენათ მეცნიერები უნდა ჩაერთონ უკვე. და ეთნოლოგიის კუთხითაც ძალიან საინტერესოა. მე მოგახსენებთ, ესე იგი, აი ქალბატონმა ლალიმ ახსენა ჩვენი გადაცემის დასაწყისში, რომ ეს ფაქტობრივად კომპლექსური ექსპედიცია იყო. მოთხრია ჩვენ სპეციალისტები ვიყავით მუსიკის და ქორეოგრაფიის, მაგრამ აი განსაკუთრებით ბატონი ანზური ძალიან დიდ ყურადღებას აქცევდა ეთნოგრაფიის კუთხით, ეთნოლოგიის კუთხით და სერიოზული საუბრები მიმდინარეობდა და აღმოჩნდა ის, რომ ის საწარმო სოფლის მეურნეობის იარაღები გადავიღეთ, კიდე დავაფიქსირეთ, კიდე გოდორი, გიდელი, კალათა, ასევე ეძახიან სახელები,
ისეთი აი მაგალითად ესე გაფხეკვა რა არის გაფხეკვა ესე იგი გამარგულა მარგულა სიმინის მარგულა და ჩვენ ორჯერ მარგვდითო სიმინს ესე იგი ორი ოპერაცია ტარდებოდა სიმინის ბახჩეულის ბაღა ბახჩას ეძახიან კიდევ აი სადაც ბოსტანი მაგალითად ვენახს ეძახიან მამას ანა სიმინდის ხანაზე ჩვენი ვენახი რადგან ეს ახვენ სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებული საქმიანობა ესე ნატურისტიკი სიმღერები სხვა რა ვთქვი გიორგი ის მაღაზი იყო საუბარი იყო საუბარი აი ბატონი ანზორს ეუბნებოდა აი ერთმანეთს თუ ეხმარებოდი და ნადივის ცოდითო ჩვენო ნადივი და ერთად შევიკრიბებოდითო მეზობლები ქალები ვთქვათ ხეთლის ნადული ხო არ ეკავს ეთა შეგრიო რა ერქო მაგას და ნადიე თქო ნადიო სიმღერები გახსოვთ სიმღერები არა ძველები ბღელოდენ უნდა ის გახსოვთ ისიც ძველები არა შომი სიმღერები იყო აფიქსირებენ იყო ორჯერ სკრეფა იყო ორჯერ სკრეფა იყო ხიდა ადესას ჩვენ კიდევ საშუალება გვაქვს ორი ნიმუში მოვასმენინოთ საექსპედიციო მასალიდან ჩვენ ეს რაც მოგისტრეს ახლა გიორგი მაგრამ ჯერ მოვისმინოთ გიორგი და მერე კომენტარი თქვენ გაუგეთეთ შეგვიპარე რაღაც ქართულად არ ღერსო გიორგი. არა, არა, ქართულია, ლაზურია, აქ სოფელ მურულში ვიყავით. ჩვენ და იქ მოვიდა გურჯები და ლაზი მოიყვანე. იმ ლაზმა არ იცოდა ქართული, არც ისმოდა ჩვენი, მაგრამ ლაზური ხო იცოდა? ანუ ეს მეგრული იგი. ხო და ხო, შეიძლება მეგრელებს რაღაც ცეკვა ჩავიწერეთ სამფეხი და ეს არის ლაზურიო. მეგრულიო, მეგრული და ლაზური მაგათ ზეთი. ძალიან გასაგებია. ეს ეს ყველა ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის. მართლა ხო, კი. იმიტომ რომ ეს იგი ფიოდა უჩაია. სამფეხი უჩე სამნიშნა და იქ ნიშნავს ეს იგი ფერს. სამი ფეხი, სამი შესვლა და სამ. არის ესეთი. მონახაზი ჩააგავოთ. ეს იგი ბატონო უჩე თქვენ ერთი არ ხართ, არ ბძანდებით. სამი ბძანდებით. კი ბატონო. და რეჟისორს ხო ვთ ახლა თუ აღვწდები მეორე ნიმუში რომელიც გვინდა მოვასმენოთ მსმენელს არის უკვე სასიმღერო ვარიანტი. და საერთოდ ვიდრე სიმღერა გაიჟღერებს ვინ გახლდათ ეგ ვინ წერდა ვინ აფიქსირებდა ამას გახლდათ რეჟისორი? არა ჩვენ ვიყავთ რეჟისორი ოპერატორი პავლო ჩვენ თანაშრომელი ნიკა შენელი ბიჭი და ის გოგაშვილი ნიკა და ის იღებდა და დაანჩის ბატონი უჩა ხან მე ხან ერთმანეთს ფოტოაპარატები არ გვაქვს აუდიო ჩამწერები ჩვენ აი ხა სიმღერა ჟღერს და ესეც საფერხულო ალბათ ხო რა არის ალბათ მოჩა ეს ესე გვაგახავს ყოსამა ანუ ნიშნავს ყოლ ნიშნავს მხრებს თურქული ენიდან და სამა ნიშნავს ცეკვას ანუ მხრები ცეკვა სამოს ასე ამბობთ დიახ მოდი ვისამოთ იქნება მოდი ვისამო ვითამაშო ვისამოთ ვიცეკოთ ვიფერხულოთ ფათაშორის აი ეს ცეკვა არის ერთ-ერთი საფუძველი ცეკვა განდაგამის შექმნისა აი ამ ცეკვაზე არის დაფუძნებული განდაგანა და ამის ძალიან ბევრი ვარიანტულობა არსებობს აი წინა ექსპედიციებში მაგალითად აი ჩვენს მხარეს საქართველოს მხარეს ბევრი ვარიანტები გვაქვს დაფიქსირებული მაგრამ ეს ვარიანტების განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ნახ ცოტა სხვადასხვა ელემენტები ემატება ეხლა რატომღაც ფეხსაცმელს და ფეხზე იხდიან ხოლმე ამ ცეკვის დროს და რო შევეკითხეთ რატომ აკეთებთ ამას ესე რაღაცა ტრადიციული მნიშვნელობა არ აქვს ამას მაგრამ აი ცეკვის დროს მიადვილდება მუხლებზე ჩასვლა და ფეხსაცმელი გვიშლის ხელს და ისე მოქნიმრა და კარგად ვერ ცეკვავთ აი ეს დანიშნულება აი მუხლებზე ისე ჩადიან სამუხლების გარეშე ხო ეხლა მუხლებზე დაცემები არ აქვს ამას მაგრამ აი რო ნახავთ რომ აი ჩვენთან ეს მსგავსი მოძრაობები რომ არის
ესე იგი მიხვდები რომ აი ნამდვილად აქედა აქედან არის ნაწარმოები ასე შეიძლება ტერმინი თქვა. ხო ჩერს ეს ვიდეო მასალა რომელიც ჩვენ ახლა შეთავაზეთ ჩვენს მსვენელსა და მაყურებელს ისეთ საინტერესო კადრით დაიწყო საცხოვრებელი სახლი რომელიც სრულიად სხვაგვარი ესთეტიკით არის ვიდრე ჩვენ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ. ამ ნიშნით თუ ნახეთ ძველი სახლები. ყველა სახლი არც ერთია დაგვიტოვებია. მე მგონი ზემოაჭერაში ხო არ არის ასეთი ტიპი სახლები. კიდე შემორჩენილი. არის მსგავსებები რა თქმა უნდა. ვუთხრათ მსმენელს როგორი ნაგებია ეს სახლები რა ვინც ვერ ნახა სამწუხაროდ. ესე ტალახით და ხის აი როგორც ესე შიგნით ესე ხის ესე როგორც გარედან არის ხის. გარედან არის ხი. ეგ დაშორებულია თქვენ. არ ვიცი ტალახი ჩანს. ჩანს ტალახი და ეხლა რამდენი წლის არის ზოგი 100 წლის ზოგი 70 120 წლის ესე ძლებს ეს ისე აქვს აშენებული პრაქტიკულია. ისე აშენებული. ხა შინი კი არ არის ხოლო სამზე სახლებში. ხო, შემორჩენილი. შინი. და ინახავენ მაინც სახლებს. ხო, ანგლებია, თუ ჩაინგრევა, ნუ ხო, ბევრი დაინგრაო ძალიან, ბევრიო, მაგრამ ეს უფრო აჭარული, აი აჭარლები სადაც ხოლობენ ქართულა. აი გურჯებთან მაგალითად, აი გიორჯუკის ხოლეს ეგეთ სახლები ნაკლებად იყო. უფრო ახალი სახლები აქვს და ხის დამზადების ტექნოლოგია ძალიან მაღალ დონეზე აქვს. ჩვენ ერთ-ერთ ჯამში შევედით დავათვალიერეთ და იქ ერთი ბოძი იყო. რამდენიმე რაღაცა საუკუნეებზე იყო საუბარი, რომ აი ამდენი 1884 წელს იყო აშენებული, 83-ში ჩავიდნენ ქართველები. ხო და 84-ში უკვე ის ააშენეს. ერთი წლის შემდეგ უკვე ააშენეს. და სახლები მერე ააშენეს. ხო, ან შემდეგ დაიწყეს სახლების. ეხლა შინაურ პირებში ამუშავებენ ამ ხეს ალბათ. დიახ, ახლა რაღაც ტექნოლოგიები იციან ამათმა განსხვავებული. უნიკალური რაღაც ხის შემოიყო UNESCO-ზე წარადგინეთ მეთქი და უკვე წარდგენილია რა უნიკალური ადგილია. და ძალიან ბევრი საინტერესო რაღაც მე მგონი ჩვენ მე დროდად რომ მოგვაწვდეთ კიდე არა მშლოვანი ქვია იმ მშლოვანი ქვია ხო სახელები სხვათაშორის არის ძალიან ბევრი საქართველოა ხო თითქმის უბრალოდ ავლევის და თარგმანში ქართულ თარგმანში ეს ითარგმნება როგორც ვაშლოვანი და მნიშვნელოვანია კიდე იმით რომ თავიდან ყველა ქართველმა თავიანთ სოფლებს ის სახელები და საიდანაც ამოვიდნენ მაგრამ შემდეგ შეუცვალეს ამას სახელი შეუცვალეს სახელი და შემდეგ აი მაგალითად ასეთი აი საბეგო იყო და სხვა სახელი ქვიოდა შემდეგ მე სამწუხაროდ ეხლა არ მახსოვს ეგ ყველა სოფელს აქვს ძველი სახელი და ახალი სახელი აბსოლუტურად ხო შეიძლება ჩვენც მოგვიწია ერთი პერიოდი სოფლებში შესვლა და რამდენიმე სოფელს მართლა ქართული სახელები ერქვა დღემდე კიდე არის შემორჩენილი ქართული სახელები აი უფრო ბურსის მიდამოებში ერთი რა მინდა ვთქვა ეხლა ძალიან ისეთი კონსპირაციულ საუბარში მაგრამ შეიძლება ალბათ თქვა ამისი რომ იმისათვის რომ ჩვენ მაგალითად სახელები შეგვენარჩუნებინა ქალის და მამაკაცის ეს ამ ექსპედიციაში არა სხვა დროს მქონდა საუბარი რომ ხარებს და მათავ არ ქვევდით მამაკაცის სახელებს და მდედრობითი სახის ცხოველებს ესე იგი ქალების სახელებს რომ ესე იგი ქალის სახელები მაგრამ ეხლა პირიქით ეს პრობლემა ნამდვილად არ არის ეს არის გახსნილად პირიქ დახმარებები არის და თუ აქვთ ქართული სახელები თუ ქვიათ ეხლა აღარა ხო ყოველთვის არის აი მაგალითად რომ ვეტყვით თათაროულია გვარად და უფრო თათაროულია და რა გვარი ხართ ეუბნებ ქართული გვარი თათარაშვილი და სულ ყველა თავიანთი გვარების ისიათა თავის რომ აი თავისი ქართული გვარი და საიდან არის შეიძლება აიყოს ერთის კი ქონდა ასეთი საუბარი რომ ჩვენ აჭარლები არა ვართო საქართველოსდან წასული არ მაგრამ ჩვენ ბათუმლები ვართო ანუ აჭარლები არა ვართო და აჭარული სოფლებიო იქო აჭარლები 3-4 სოფელია მეტი არაო და ნაცენი ახეთ ჩვენ ამოიტამოვდითო ხო არჩინელები და ბათუმელები არ ამბობენ აჭარლები აი ეს რაღაცები ჩვენ გურჯები ვართ ეხლა აჰა აჭარული რო ზედარაა ჩვენს ცოტა ინტერესს სცილდება განსაკუთრებით სპეციალისტები უნდა ჩარევა სხვა სპეციალისტების საჭირო რა თქმა უნდა ყველა ქართველის ვალია მაგრამ მაინც უკვე კომპეტენტურობას უნდა იყოს. გიორგი, სავარაუდოდ რა დროს მოითხოვს ახლა აი ამ საექსპედიციო მასალის დამუშავება და ახარისხება და უკვე ესეთი ფორმაში მოყვანა ბუნებრივია ბევრი იქნება ხო? მე მაინც დაჭირდება მინიმუმ შეიძლება მეტიც. მეტიც დაჭირდება. ასეთი რამე და ვთქვა რომ ეს მასალები ახლა გიორგის კომპეტენცია შეიძლება მე ვაჭარებ დაიდებს ბინას ჩვენს ფოლკლორის არქივში და ეს უნდა კომპლექსურად დამუშავდეს რომ ხელმისაწვდომი იყოს
იყოს სურვილთათვის, ასე ვთქვათ. ჩვენ ამ ექსპედიციის მასშტაბურობაზე ვსაუბრობდით, აბანო, ოჩა ხომარ გაქვთ გეგმაში თუნდაც რამე ახალი ცეკვა შესთავაზოთ ჩვენს ვაყურებლებს? Ну, იგივე გამოძახილი ხო რომ იყოს ექსპედიციის. თუნდაც სიმბოლურად. მე ერთი სურვილი მაქვს ძალიან დიდი და ალბათ ჩვენ მქონდა საუბარი ჩვენს ჯგუფს ბატონ ანზორთან და ბატონ გიორგის ასევე დახმარებით, რომ ჯერ კიდევ აი ართვინის მხარე, კლავჯეთის მხარე, ესენი არის ჩვენთვის საინტერესო ძალიან, რომ იგი ჩვენ იცით, აი ცოტა სრულყოფილება მივიღოთ. ახლა მარტო ერთი 6-დღიანი ექსპედიცია და 10-დღიანი ექსპედიცია ძალიან ჩვენ დიდი საქმე გავაკეთეთ, მაგრამ მაინც არ არის გასაცვის. ოკეანეში ვართ შესული და ასე რომ ეს წეთები არის აიქედან გამომდინარე და რა თქმა უნდა ეს გავლენას ჩვენ შემოქმედებაზე აუცილებლად მოხდენს გავლენას. ჩვენ კუთხით აი ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის მიმართულებას ეს არის, რომ ესე იგი ფოლკლორს მივაქციოთ ყურადღება, ავთენტურ ხელოვნებას მივაქციოთ ყურადღება და აი ასე ვიცეკოთ და ესე დავედით აი ესე. ჩვენი მიზანი კი ის არის, ყველა ის სიკეთე, რომელსაც ჩვენი თანამემამულეები ქვეყნის შიგნით თუ გარეთ ეწევიან, უყურადღებო და არ დაგვრჩეს. ასე რომ ჩვენი დღევანდელი შეხვედრა დასრულდა სამწუხაროდ, მაგრამ კვლავ შეხვედრის იმედად და გემშვიდობებით. აი როცა დამუშავდება ეს მასალა, ალბათ კიდე პოსტურებით. დიდი სიამოვნებით. შემდეგ გიორგი ტონაძე, ეკავა დალახაძე და ლალი სეთურიძესთან ერთად უწყვებოდი ამ გადაცემას, რომლის ჩანაწერსაც დღესვე ღამით ამავე ტალღაზე 23 საათსა და 10 წუთზე მოისმენთ. Radio.